როგორც იცით, კობახიძე ჩავიდა თურქმენეთში და იქ პუტინთან ერთად ერთ სივრცეში გაიჩითა და როდესაც ამაზე სამართლიანი აღშფოთება დაფიქსირდა საქართველოს მოქალაქეების მხრიდან, მთელი ქოც პროპაგანდა მომართულია იმ თემაზე, რომ მიშა სააკაშვილის ფოტოებს დებენ, რომელიც პუტინთან აქვს გადაღებული და პუტინთან შეხვედრები და ასე შემდეგ. ხო და მე რაღაც მომენტში ვფიქრობდი, რომ ეს სიშტერე არის თუ უტიფრობა და მე მგონია, რომ უფრო უტიფრობა არის, იმიტომ რომ ისინი ძალიან კარგად ხვდებიან იდეაში, რომ აი ამ ფოტოების ფრიალი, სადაც პუტინის და სააკაშვილის შეხვედრები არის ასახული, უფრო მეტად ამყარებს იმ არგუმენტს, რომელსაც წლები არის ქართულ ოცნებას და მის მომხრეებს ვეუბნებით. ის რომ საქართველოს აბსოლუტურად ყველა ხელისუფლება ცდილობდა მათთან ურთიერთობის დალაგებას, ხო, შევარდნაძე რო იყო რუსეთთან ჩახუტებული და ცდილობდა რომ რაც შეიძლება მეტად ყოფილიყო, არ გაეღიზიანებინა და მათი მოწყობილი პუჩის მერე ჩამოვიდა და მოაჯდა საქართველოს. მერე ჩვენ ვიცით რომ სააკაშვილის პირველი ვიზიტი ეს იყო მოსკოვში და ის პუტინს შეხვდა, ასევე მე ძალიან კარგად მახსოვს, როდესაც სააკაშვილი ჩაერთო ერთ-ერთ რუსულ თოქ-შოუში საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ და ჟირინოვსკისთან საუბრობდა და მაშინ ძალიან თბილად მოიხსენია პუტინი და თქვა, რომ რუსმა ხალხმა გააკეთა პროგრესული არჩევანი იმით, რომ პუტინი აირჩია, ანუ პირდაპირ ORT-ზე გამოაცხადა სააკაშვილმა ეს და ეს იყო დასტური იმისა, რომ ის ცდილობდა მიუხედავად გაცხადებული პროევროპული კურსისა და ნატოში ინტეგრაციის და ევროკავშირში ინტეგრაციის კურსისა, ის ცდილობდა რომ რუსეთთანაც დაელაგებინა ურთიერთობები. რითიც დამთავრდა ეს ყველაფერი ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რითი დამთავრდა შევარდნაძე, ესეც ძალიან კარგად ვიცით, იქ მას ერაკლიც მოუწყვეს და მერე მისი უშიშროების მინისტრი რუსული ბაზიდან გააფრინეს მოსკოვში, ცხელი ძაღლიდან გემახსოვრებათ ეგ ამბავი და ზოგადად რუსეთთან ურთიერთობაზე და ურთიერთობების დალაგებაზე და სანდოობაზე და ნდობაზე ველაპარაკებით ხოლმე ქოცებს ბოლო 3 საუკუნის კონტექსტში. მაგრამ მათმა უტიფარმა და უვიცმა პროპაგანდამ რატომღაც გადაწყვიტა ეხა, რომ აი ამ თემას, როდესაც გამოაგდებენ, რომ ეგრე სააკაშვილი რო შეხვდა იმას, ეს იმას კი არ გაამყარებს იმ არგუმენტს, რომელსაც წლები არის ვეუბნებით ჩვენ, რომ არ შეიძლება ამ ხალხთან მარტო დარჩენა, არ შეიძლება ამ ხალხის ნდობა. არა, ფეხებზე კიდიათ, ეხლა რაღაცა ეს უაზრო ვიღაცაზე იმუშავებს ალბათ ეს თემა, რომ ეხლა რა მოხდა სააკაშვილი თუ შეხვდა, ეს რატო არ შეიძლება რომ იქ იყოს იმასთან არ შეხვდა. ხო და მაგას გეუბნებით, რომ მიუხედავად იმ რიტორიკისა და პოლიტიკისა, რომელსაც აწარმოებდა სააკაშვილი და იმ ურთიერთობებისა, რომლის აწყობასაც ცდილობდა ის პუტინთან, მიუხედავად ამისა, თავისი ისტორიული სიბოროტე გამოავლინა რუსეთმა და გამოავლენს კიდევ უფრო მეტად. ამაზეა საუბარი, როდესაც ვამბობთ იმას, რომ არ გამოდის ამ ხალხთან ურთიერთობა და ლაპარაკი. ეს არის დამპყრობელი იმპერიალისტური ზრახვებით შეპყრობილი ქვეყანა, რომელსაც არაფერი გადაფასება არ გაუკეთებია თავის ისტორიაში და პირიქით აწვება გაფართოებას და უფრო მეტად ინტენსიურს ხდის თავის იმპერიალისტურ ზრახვებს და ამის დასტური არის სწორედ იმისი ლაპარაკი, რომ თურმე უკრაინა როგორც ქვეყანა არ არსებობდა და უნდა მოსპონდა, ამიტომ შეიჭრა და მეორე ჩვენ უკვე ძალიან ხშირად გვესმის რუსეთიდან და განსაკუთრებით მაგალითად მედვედევის პირიდან, რომ თურმე საქართველო ყოფილა რუსული კულტურის ნაწილი და ქართული კულტურა მსოფლიოს რუსეთმა გააცნო. და აი ამ კონტექსტში და ისტორიული სამსაუკუნოვანი გამოცდილების კონტექსტში გეუბნებით ხოლმე იმას, რომ არ შეიძლება ამ ხალხთან ნორმალური ურთიერთობა არ გამოდის.